კაციაო დავლათიანი, საფეხნოს თავში დაჭდების სიტყვა მაუდის მზიანი. გავაგრძელოთ. ბევრ ქისა მაშრა მარჯვენა სადა ფრანგული ფხიანი ცუდას, რადუნდა მტერობა კარგია, მუდამ ტრიანი ეს რომ. ქისტებს აუსხამ ცხენები ალუ და ისიც ფრთიანი გუმანა აქვთ, გადაავლიონ არხოტის თავნი მთიანი, გადაბერტყინონ ნალითა ქუჩი მთებისაც სორიანი, ეს რომ ალუდამ გაიგა თოფს დაუპირა ტალიო აისხა, იარაღები გააფხავდის ხმალიო ცისკრის, ხანიან ტარს მიზდებს კრდის შევარდენი ჩქარიო, ძაღლებს კი ზინავთ თეოზე ჯერ არ გაშლილა ცხვარიო, მალე შააგდო ალუდამ ქისტების ნავალს თვალიო, მარჯვედვე, წამაეწია თოფმა გაიღო ჩქამიო ერთგურდ, კანტარა ღირგველსაც ცუდი დაუდგა წამიო.